განთავსების და ეგრეთ წოდებული რუსული პენსიის დაპირება არის კონსტიტუციის და საქართველოს კანონმდებლობის მითითებული ნორმების დარღვევა. განსაკუთრებით მიუღებელია მსგავსი ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკური ჯგუფის არსებობა საქართველოში. შესაბამისად, როგორც პარლამენტის წევრი და ფრაქცია რესპუბლიკელების წარმომადგენელი, ფრაქციის სახელით გამოდივარ ინიციატივით საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს კანონის შესაბამისად მოვამზადოთ და მიუმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელით ამ პოლიტიკური პარტიის საქმიანობის აკრძალვის მოთხოვნით.